მნიშვნელოვანი დოკუმენტების გარკვეულ პერიოდამდე დალუქვა ბევრ ქვეყანაში მიღებული პრაქტიკა. ხოლო როცა ასეთი დოკუმენტები საზოგადოებაში არსებულ საჭირბო როტო პრობლემას ეხება, მასზე დიდი მითქმა-მოთქმა ატყდება ხოლმე. ხშირად შეთქმულების თეორიებსაც აბრალებენ. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან L Channel-ია. დღეს მოგიყვებით ხუთ დალუქულ საიდუმლო მასალაზე. Номер 5. Доктор Дэвид Келлис გვამის განაკვეთის ანალიზი. გახსნის თარიღი 2080 წელი. დევიდ კელი გაერთიანებული სამეფოს თავდაცვის სამინისტროში მუშაობდა და ბიოიარაღებზე ატარებდა კვლევებს. ის ასევე კურირებდა გაეროს შეიარაღებას ერაყში 2003 წელს. მალე მას ეჭვიგა უჩნდა, რომ ერაყელების წინააღმდეგ მზადდებოდა მასობრივი განადგურების იარაღი. ეს ეჭვი მან საიდუმლოდ გაანდო BBC-ს ჟურნალისტს, თუმცა ეს საიდუმლო მალე გასკდა და კელი სამჯერ დამკიცება მოსთხოვეს. პროფესორმა განაცხადა, რომ ეს ხმები მისი გავრცელებული არ იყო და არანაირი ეჭვი არ გასჩენია. რამდენიმე დღის შემდეგ, როგორც ძველ დროს, დევიდი ტყეში სასეირნოდ გავიდა. გზაში კი 29 ტაბლეტით კივილგამაყუჩებელი დალია და მარცხენა მაჯაზე სამართებელი ბრიტვა გადაისვა. სიკვდილის ოფიციალურ მიზეზად თვითმკვლელობა დასახელდა, თუმცა ექიმების დიდი ნაწილი ამტკიცებდა, რომ საქმე ასე მარტივად არ იყო და გვამის გამოკვლევა დაიწყეს. ამას დაემატა მისი მეგობრის ჩვენებაც, რომელიც ირწმუნებოდა, რომ გარდაცვალების დღეს ტყეში შეხვდა და საკმაოდ კარგ ხასიათზე იყო, ხუმრობდა კიდეც. საქმეს რამდენიმე წელი იძიებდნენ და 2010 წლის იანვარში ყველა დოკუმენტი, რომელიც ამ საქმეს ეხებოდა, გაუგებარი მიზეზების გამო დალუქეს 70 წლით. ნომერი 4. მარტინ ლუთერ კინგის ჩანაწერები. გახსნის თარიღი 2027 წელი. იმის ეჭვით, რომ მარტინ ლუთერ კინგი საბჭოთა აგენტი იყო, FBI წლების განმავლობაში უთვალთვალებდა. ფედერალური ბიურო მას ამგვარად აღწერდა. ყველაზე საშიში და ქმედითი შავკანიანი ლიდერი ამერიკის შეერთებულ შტატებში. სახელმწიფოსგან უფლების მიღების შემდეგ დაიწყეს მისი ტელეფონის მოსმენა, სახლში და ოფისში მიკროფონები დაამონტაჟეს, მაგრამ მათი ვერსია საბჭოთა აგენტობის შესახებ ვერ დამტკიცდა. თუმცა აღმოაჩინეს საინტერესო დეტალები მისი სექსუალური ცხოვრებიდან. ანონიმური პირის ავტორობით წერილიც გაუგზავნეს დასაშანტაჟებლად, მაგრამ უშედეგოდ. წერილი შეიცავდა მუქარებს. შენ საშინელი, თაღლითი და ბოროტი ადამიანი ხარ. ამერიკის საზოგადოება მალე გაიგებს, ვინც ხარ. საზიზღარო მხეცო, ამაზე უარეს სატანაც კი არ გააკეთებდა. კინგ ახლა ერთადერთი რამის გაკეთება გადაგრჩენია. ვარაუდობდნენ, რომ ამ წერილის მიზანი კინგის თვითმკვლელობამდე მიყვანა იყო. 1977 წლის 31 იანვარს მოსამართლე ჯონ ლუის სმიტ უმცროსმა გამოიტანა ვერდიქტი. FBI-ის ყველა აუდიო ჩანაწერი კინგის საუბრებიდან დალუქულიყო 50 წლით. აუდიო ჩანაწერები კეთდებოდა 5 წლის განმავლობაში, 1963 წლიდან 1968 წლამდე. ნომერი 3. ლაინერ ლანკასტრიას ჩაძირვა. გახსნის თარიღი 2040 წელი. 1940 წლის 17 ივნისს ლანკასტრია ბრიტანელი მოიერის შეჯარისკაცებისა და ლტოლვილების ევაკუირებას ახდენდა. მათ შორის იყვნენ ფრანგი ქალები და ბავშვები. დილის 6 საათზე კაპიტანმა რუდოლფ შარპმა მიიღო ბრძანება გემზე აიყვანა, რაც შეიძლება მეტი მგზავრი და თუ საჭირო იქნებოდა დაერღვია რაოდენობაზე დაწესებული საერთაშორისო შეზღუდვა. ლანჩის დროისთვის გემზე დაახლოებით 6000-დან 900-მდე მგზავრი იყო. შუა დღეს 15 საათსა და 58 წუთზე გერმანულმა ბომბდამშენმა 4 ჭურვი მოარტყა გემს, რამაც 20 წუთში ლანკასტრიას ჩაძირვა და 4000-დან 7000-მდე ადამიანის დაღუპვა გამოიწვია. შეტყობინებებისა და სხვა მასალების ნაკრები 100 წლით დაილუქა. გავრცელებული ხმებით ამის მიზეზი ის იყო, რომ უსაფრთხოების ნორმები დაარღვიეს და ეს რომ ხალხს გაეგო მსხვერპლთან ათესავები კომპენსაციას მოითხოვდნენ. დიდი ბრიტანეთის ისტორიაში ეს დღე შესულია როგორც ყველაზე მსხვერპლიანი დღე ბრიტანეთის არმიისთვის სომის შეტაკების შემდეგ. ნომერი 2. არასწორი ცეცხლის ინციდენტი. გახსნის თარიღი 2045 წელი. მეორე მსოფლიო ომის ეს მონაკვეთი დღემდე ბურუსითაა მოცული და ინფორმაციის სიმწირის გამო მსჯელობა ძნელდება. ისტორიულ წიგნებშიც ნაკლებად მოიხსენიება. 1945 წლის 3 მაისს, ჰიტლერის თვითმკვლელობიდან 3 დღის შემდეგ, საკონცენტრაციო ბანაკის ათასობით ტყვე ორ გერმანულ გემზე, Capricorn-სა და Thielbeck-ზე აიყვანეს. ბრიტანულმა საჰაერო შეიარაღებამ ცეცხლი გახსნა, რადგან იფიქრეს, რომ გემებით ნაცისტი ოფიცრები გადაჰყავდათ გერმანიის მიერ კონტროლირებად ნორვეგიის ტერიტორიაზე. მათ სხვადასხვა მხრიდან შეუტიეს გემებს. Thielbeck, რომელსაც 2800 წუთი გადაჰყავდა, 20 წუთში ჩაიძირა.
მას მალევე მიჰყვა უკან ქეფერქონა, რომელსაც 4500 სიტყვე ჰყავდა. ორი საათის განმავლობაში საკონცენტრაციო ბანაკი 7000 სიტყვე დაიხრჩო. ამბობენ, რომ ტყვეები გერმანელებს შუა ოკეანეში უნდა გადაეყვანათ და შემდეგ ჩაეძირათ, რადგან მასზე ზედმეტი ბარგი იყო. მეორე ნაკლებად დამაჯერებელი ვერსიის მიხედვით, ბრიტანელებმა იცოდნენ, ვინ იყო გემზე და სწორედ ამით ხსნიან იმ ფაქტს, რომ მოვლენის ამსახველი ყველა დოკუმენტი 100 წლით დაილოქა მათ მიერ. ნომერი პირველი, შერლი არდელ მეისონის ფაილები. გახსნის თარიღი განუსაზღვრელია. შერლი არდელ მეისონი ამერიკელი მსახიობი იყო, რომელიც ახალგაზრდობაშივე გახდა ფსიქიატრიული კლინიკის სტუმარი. მისი ისტორია აღწერა ჟურნალისტმა ფლორა რეტა შრეიბერმა წიგნში „სიბილი“, რომელიც ბესტსელერად იქცა. გაყიდვაში გამოვიდა 1973 წელს, ხოლო 1976 წელს ფილმიც გადაიღეს. 1950-იან წლებში შერლი კოლუმბიის უნივერსიტეტის სტუდენტი იყო და ემოციური აშლილობა სჭირდა. აღსანიშნავია, რომ თავის დროზე დედამის შიზოფრენიის დიაგნოზი დაუსვეს. გოგონამ დასახმარებლად ფსიქიატრ კორნელა ვილბურტს მიმართა. აღმოჩნდა, რომ მას პიროვნების იდენტურობის შეგრძნება ჰქონდა დაკარგული და მასში 16 პიროვნება ცხოვრობდა. 1988 წელს კრიმინალური სამართლის უნივერსიტეტის სტუდენტებმა რობერტ რიბერმა და ჯონ ჯეიმ განაცხადეს, რომ ფსიქიატრი მანიპულირებას ახდენდა გოგონაზე, რათა წიგნის საწერად მასალა ყოფილიყო და ფინანსურად ეხეირა. პროფესორმა ჰერბერტ შვიგელმა, რომელსაც შერლი მკურნალობის რამდენიმე სეზონის განმავლობაში ჰყავდა ნანახი, განაცხადა, რომ მას დისოციაციური დისბალანსი, საკუთარი თავის გაუცხოება სჭირდა და არაპიროვნების გამრავლება. შერლი არდელ მეისონი 1988 წელს გარდაიცვალა მკერდის კიბოთი 75 წლის ასაკში. როგორც ამბობენ, საეჭოა, რომ შერლის თერაპიის ჩანაწერები ოდესმე იხილოს ფართო საზოგადოება. მადლობა ყურადღებისთვის, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.